სად გამაგენე, შენ პატარა, შენ მომჭვეს ხო? რაღაც დავიბერე რაღაცა ხო? სად გამაგენე, სად იყავი შენ გამაგენე? კაროჩე გაბია გეტყვი სიმონ აქანე რა მაქვს დასამალი შენგან ძალიან ძმა ხარ ძამია ბიჭო. კაროჩე პასილოვში ბიჭები დავსხედი ჯოკერს ვთამაშობდით ხო ხვდები გაბია ხო და მეოთხე კაცი მიკვაკოტა ბიჭო. ხო და მეთქი რაღაც სხვა ვათამაშო ჩემი გაბია აგერ ჩემი ძმა მეთქი ბიჭო. დაგიწყე მოძებნა ბიჭო. ყველგან ვიყავი ბიჭო ლოგიკურები რომ მომწონე მერე ალოგიკურებზე გადავედი და ალოგიკურებზე ქიკიპოვი აქანა გაბია ბიჭო. აბა შენ ბიჭო შენ მე გადამრევი კაცი კი არა შენ გუგლის რო. მომისმინე ხა იქნება გამაღვანი ხო ხე ქორწინში მაგვიანდი რა ტანსაცმელები არა მაქვს. ბიჭო ის ძალიან რაღაცას ფრჩხილები და რაღაცები მიშლის ნერვს ქორწილში? ხო ტანსაცმელები არა მაქვს. მერე თლატი ტველი წახვალ ბიჭო ქორწილში გაბია მადანა შენ რო კი ყვართ ისე. აი დაწლარდი თლატი ტველი ტარზანი ხო არა ვარ. წადი ხო და მე იტანი ლუქის ფოთოლი და იქ არც კი რო იყო კლასიკურად მაინც. კაროჩე გაბია ნაბიჯი მოდი აგერ სიმონ. კაროჩე 3-4 წუთი თუ გაქვს სიმონ გაბია აქანი მაგარ ზმანებს ჩაგაცმებ ბიჭო. კაი კაი შემოდგებს. იქნება სამი წუთი მინდა თლა გაბია. გონია რაღაცა ქერი. როგორ ბიჭო მიდი მიდი. გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.